სიღარიბის ხაფანგი ახალი ტერმინი, რომელიც ქართულ ეკონომიკურ ლექსიკაში დღეს პირველად გაჩნდა. რადგან არ აისახება ხელისუფლების მიერ დეკლარირებული ეკონომიკური ზრდის მაღალი ტემპი საზოგადოების უმეტესი ნაწილის კეთილდღეობაზე. საქართველოს განვითარების კვლევითი ინსტიტუტის ანალიტიკოსებისთვის 7%-იანი ზრდის მაჩვენებელი მხოლოდ მთავრობის პროპაგანდის ნაწილია და მას რეალურად განვითარებასთან საერთო არაფერი აქვს. ქვეყანაში სადაც ბიზნესი უხეში ჩარევისგან დაუცველია. Სახელმწიფო მართვის ეფექტიანობას სახელმწიფო კონტროლი არ გააჩნია და ეკონომიკური ზრდა არასრულფასოვანი სტატისტიკის ფასდება, ეკონომიკური განვითარება უკუსლით მიდის. ქართულ სინამდვილეში ცალკეული პარამეტრების მზარდი მონაცემები რეალურ განვითარებას არ შეესაბამება და ამას ეკონომისტები ვირტუალური კეთილდღეობის სახელმწიფო სურვილით ხსნიან. თუ ქვეყანაში არ არის ძალიან კაფეო მიდრეკილება განვითარებისადმი და არის ზრდისადმი მიდრეკილება მაშინ ეს ზრდა არის სინამდვილეში გაბერვა და ეს გაბერვა საბოლოოდ გამოიწვევს ისეთ გახეთქვას რომლის შედეგები იქნება ძალიან სავალდებულო კვლევის მიხედვით საქართველოს მთავარი მაკროეკონომიკური ინდიკატორები არ აკეთებს აიმედოა იმპორტზე მზარდი დამოკიდებულების პირობებში ავტორები განმარტავენ რომ საზოგადოების საგადამხდელო რესურსის ამოწურვის საშიშროება სულ უფრო რეალური ხდება ხოლო ეკონომიკური ვარდნა შეუქცევადი. Საზოგადოება, სახელმწიფო ყოველ დღე კარგავს რესურსებს, რომელიც ჭირდება მას განვითარებისთვის. Თუ ის რაღაც პირველად რესურსებს გამოწურავს, თუ აღარაფერი ქონება აღარ დარჩება, თუ შემოსავალი შეუმცირდება, ერთჩვენიერ დღეს უბრალოდ აღმოჩნდება სიტუაცია, როცა ამ სიგარებიდან გამოსვლის საშუალება აღარ აქვს. ჩვენ რისკი სიგარების ხაფანგის გვაქვს ძალიან დიდი. ეკონომიკური მიმოხილველების მეორე ჯგუფისთვის კვლევის შედეგები გაზვიადებულია. მიხეილ თავხელიძე დარწმუნებულია, რომ გამართული საგადასახადო სისტემისა და ფულად საკრედიტო პოლიტიკის პირობებში ქართული ეკონომიკა საგარეო რისკებიდანაც დაცულია. Ჩვენთან საგადასახადო საბაჟო, თქვათ, სატარიფო პოლიტიკა არის იმდენად ლიბერალური, რომ ამაზე მეტის მთავრობისთვის გაკეთება შეუძლებელია. კვლევითი ინსტიტუტის ანგარიშს, რომელსაც დღეს ეკონომისტების გილდია ისმენდა, კრიტიკული შენიშვნა უბრალო მიზეზით არ ჰქონია. კვლევის პრეზენტაციას ხელისუფლებიდან არავინ დასწრებია.